ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განაგრძობთ საუბარს ამჯერად ჭიდაობაზე, უფრო დავაკონკრეტებ თავისუფალ ჭიდაობაზე, სტუმრად ყავს ევროპის ჩემპიონი დავით მარსაგიშვილი და ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ზაზა თურმანიძე. დიდი მადლობა მობრძანებისათვის და გილოცავთ პირველ რიგში აი მართლაც სერიოზულ წარმატებას. დიდი ხანია ასეთი შედეგი საერთო ჯამში რომ ავიღოთ, ნამდვილად არ ქონია ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებზე და ოლიმპიადის წინ ეს არის ერთგვარი კიდევ ერთი სტიმული და ალბათ უფრო სხვაგვარად ეწყობა გულშემატკივარის თქვენგან ისედაც ელოდნენ მედლებს ოლიმპიადაზე და არა მხოლოდ მედლებს უმაღლესი სინჯისაც და აი ესეთი დაწყება ძალიან კარგია. მოდით გავიხსენოთ რა ხდებოდა. დათოს ვკითხავ ბატონ ზაზა პირველ რიგში Şarşan იყო პერიოდი ის მომენტი როდესაც ფაქტობრივად ოქროს მედალი ამოგიღეს ჯიბიდან და გაგიცვალეს ვერცხლში. Ეს ძალიან სამწუხარო ფაქტი იყო, ყველა ძალიან კარგად ახსოვს და წელს ყველაფერი სხვაგვარად იყო. Აი რა ხდებოდა სერბეთში, ბელგრადში ჩაატარე თავიდანვე დაიწყეთ ან არ გამოტოვეს პირველი შეხვედრა როგორც ეს უწევს ხოლმე და რომ მოყვე ყველაფერი როგორ ხდებოდა და როგორ მიხვედი ამ მედლამდე. Ხო, ამ სერბეთის ჩემპიონატთან დაკავშირებით, ნუ წინა წელს უფრო წინა ევროპაზე ისე ვიყავი, რომ პირველად ჭიდაობდი ევროპის ჩემპიონატ, მაინც უფრო ახალი ვიყავი და რაღაც ხანაერად შეხვდი. ხო, მაშინ უფრო ისე ვიყავი და წელს უკვე ცოტა დალაგებული შეხვდი, მობილიზებული ამ ევროპის ჩემპიონატს. Წინა წელს ევროპის პრიზიორი ვიყავი, მსოფლიო პრიზიორი, უკვე კონკურენტებიც მიცნობდნენ ასე თუ ისე და მთლიდნენ ერთ-ერთ სერიოზულ კონკურენტად. Ну, შეჯიბრიც ასე დაიწყო. ჩემთვის მთავარი კონკურენტი იყო ალბათ პრო რუსი სპორტსმენი. ეს ხო, ну, უბრალოდ ვერ მოახწია ჩვენამდე. რა კარგი, იმ არო ვერ მოახწია, ეს არ ყოველ საფრთხეში მონდო. ხო, ну, ჟერებით ისე მოხდა, რომ ფინალამდე არ ხვდებოდი რუს სპორტსმენს და ჩემთვის უფრო მთავარი გათვლა ფინალზე იყო, რომ შარშანდელი ფინალი უნდა შემდგარიყო. წესით რა ესე ელოდა მაყურებელიც, გულშემატკივარიც. Მაგრამ დავიწყე შეჯიბრი, პირველი ორი ისეთი მომიწია ცოტა სლავი, მაკედონელი და ესპანელი. შემდეგ ცოტა უფრო დაიძაბა, რუმინელი სპორტსმენი იყო, ნუ ევროპის პრიზიორი არის ამოდენიმეჯერ. Ну, საკმაოდ დამაჯერებლად გავიარე ეს ხოტკები ფინალამდე. თურქის სპორტსმენი იყო ფინალში გადასასვლელი შემხვდა. Და მოვიდა ეს ფინალის დრო, სადაც უკვე გაირკვა ბოლო ეტაპზე, რომ რუსი სპორტსმენი აღარ იქნებოდა ჩემი მეტოქე, ასე ვთქვათ. Ანუ ის რევანში ვერ შედგა. ოლიმპიადაზე გაგშენს? ხო, ოლიმპიადაზე. თუ მოხდა ოლიმპიადაზე? კი. თუმცა არ ვიცი ხა, რომელი უფრო, მე ვფიქრობ, ჩემთვის შეიძლება ეს უფრო ადვილად მოსაგები იქნებოდა. ნუ არ ვიცი ხა, არ შეხვდები. და თუ ისე ყვები, რომ ეს ევროპის ჩემპიონი მოიგე ერთი ამოსუნთქვით, რაღაც ძალიან ნიოლად, არაფერი არ გაგჭირვებია, იყო ჩვეულებრივი შეჯიბრი. კარგია ესეთი განწყობა. ხო, ნუ რატომაც ესე გამოვიდა ეს ჭიდაობებს თუ უყურეთ რაღაც, თუმცა იყო რაღაც ნიუანსები პატარა დაშვებული, რასაც შევეცდებით ტრენერებთან ერთად აღმოფხვრათ ეს ნიუანსები და ოლიმპიადაზე გამოვასწოროთ ყველაფერი. ძალიან კარგი, ესეთ შეგირდები კარგია, ზაზა, რომელიც არც ნერვიულობს, მისთვის ჩვეულებრივი რამ იყო ევროპის ჩემპიონის მოგება. მართალ სამბობს და კი არ მინდა, რომ ეს დამაჯერებლად ლაპარაკობდეს და ესეც იყო სინამდვილეში რა ეხლა და დავხედავდი, მივიდოდი, ვეკონტაქტებოდი ჩვეულებრივად და ეს ცუდია რა, სპორტსმენს მანდრაჟი ჩევსდეს, მაგრამ რაღაც განცდა უნდა ჰქონდეს, რომ მობილიზება გააკეთო ეს სპორტული თვალსაზრისიდან და ეს ჩვეულებრივად და რამე და მაინც და მაინც ამ რუსი ავკრიფეთ, კაცო, ის რუსი რა, ერთი ევროპის ჩემპიონია, ისიც წაგვართვეს. აზო ურიშევი. ხო, წაგვართვეს მედალი თუ არა, ვინც ფინალში შეხვდა. გასული წლის არა, იმის წინა წლის მსოფლიო ჩემპიონი მოჭიდავე იყო და დამაჯერებლად და რატო კიდე მიკვირს დათოსი და აი კარგია რა თქმა უნდა, რომ ესეთი ხალისიანად ხდება ამ ჭიდაობას და მე თვითონ ვიყავი დაძაბული და რამოდენიმეჯერ გია გალდავას იცნობთ კარგად, ვთხოვე რომ გია მოთხარი მოდი ცოტა დამეხმარე, კარგად მოსაუბრე რაღაცა და არც დათოს ეგვალება ენა და რაღაც გადავიტანოთ მეთქი ეს ფინალამდე თქო და ნუ რა ყველაფერი კარგად აგიხდეს ყოველთვის. ერთი ოქრო, ორი ვერცხლი, ორი ბრინჯო, ვა ეს მართლაც კარგი. რა შეიძლება ახლა თქვენს იმას რა ქვია რაღაც კომენტარს, რომ შედეგები არ ყოფილაო? შედეგი ყოფილა, როგორ არ ყოფილა? ოქრო არ ყოფილა, წაგვართვე ეს იმ წელს, მაგრამ ოქრო, აი შედეგი დაზა როგორ არის, იცი რაც არ უნდა იყოს, ხება ჩემპიონი, ჩემპიონი და ვიცე-ჩემპიონი, ვიცე-ჩემპიონი აღარ არის ჩემპიონი, ამიტომ ესია შედეგი. ეს მოგვიწოდებს უჩვენი პრეზიდენტის კახაგეტაძე, სულ ოქროს გარდა არაფერს არ
Ехла манат саукетесот иџидава и олимпијур презиор смо го да киде мравал титулова спортсменец та убрало тај ес руаре кој ес момза девис период и агдге не бивер хде вода тај истовата еги кој е трети мизезиро и сапризуват ги зевер мохта. И ко ори верцхли гучашвили да хутишвили. Род не верцхли да не се даса на не рота дали на хлуска ерт на бичи хару костану. Ой, кучашвили да ви цкай саубари да а спортсменас максимум ми га гета финалчи гасасвлели ман бечи да изиана да ну финалчи укве ис срули тавис джамтелобит вер шехта финал. А че хеба хутишвили ну ахалгазда намдилат перспективулия да имедис моцеми спортсмения. Განსხვავებით დათოსგან მე მასში დავინახე უფრო მეტი რაღაც თავშეკავებულობა თუ რაღაც ვერ გადალახა ის მომენტი რომ ის ხდებოდა ორგზის მსოფლიო ჩემპიონს. Ნუ ახლა ჩემი თვალით, შორი თვალიდან რომ ხედავდი და პროფესიული თვალით, თვითონ ის სპორტსმენიც ძალიან მოგრძალებული იყო, ძალიან ისეთი შეშინებული არ მინდა სიტყვა თქვა. კი, კი. და იმას ვთხოვდი სულ ვარწმუნებდი რომ მეთქი რაღაც მომენტი გვინოდა რომ ცოტა მეტი დაგვემატებია იმ ჭიდაობის მომენტს და გავტეხავდით ნამდვილად, მაგრამ ეს ვერ მოახერხე ვერც მე ვერც მან და აი მომავალში იმედის თვალით უყურებთ რა თქმა უნდა დათოს ამოსვლებს. მალხაზ არქუამაც ბრინჯაო მოიპოვა. ზარქუამაც ბრინჯაო მოიპოვა. Კონდა თუ არა მეტი შანსი აი თქვენ როგორ აფასებთ? სტაბილური სპორტსმენია, ალბათ ამ ეტაპზე მეტი არ ქონდა შანსი, იმიტომ რომ მასაც ცოტა ძინა ავადმყოფური სიტუაციები ქონდა და ანუ რაც გააკეთა ის კარგი შედეგია. და მამ ძიმეწონა მოძმანაშვილი ყველა ძალიან კარგად იცის სამსხორთმა წინა ოლიმპიადა გამოტოვა, ესეც ყველა მიცის და ნემნელა მანაც აკრიბა თუ არა ის ფორმა ის ფიშა ძალიან ტკივა, იმიტომ რომ ხედავ მის შესაძლებლობებს, რომ ვიცი ჩართული ვარ მასთან, უზომო დიდი შესაძლებლობის პოტენციალი აქვს. მაგრამ ამას ვერ ვიყენებთ 80%-ით. ალბათ ის ორი წელი დაკარქული იმის მერე რაღაც დარჩა იმას, რაღაც ისეთი, რომ ის ვერ არის თავისუფალი ჭიდაობის დროს, ლაღი ვერ არის როგორც დათო თუ არა. ესე რომ იმას კონდეს ეს მაზე პოტენციალ დააბომნე თქვენგანაც გამიგია სხვებისგანაც რომ კი მაგას უნიჭერეს მოჭიდავია. კი ყველანაირად ძლიერია, უბრალოდ ფსიქოლოგიური მომენტი გვიჭის, აი ეს მომენტია. მაგრამ იმედით შეუყურებ მაინც ამ სპორტსმენს. კი გაიხსნება ალბათ და კარგია თუ რამდენიმე თვეში გაიხსნება, როდესაც ოლიმპიადის პერიოდი იქნება. კი, პიკი უნდა გავაკეთოთ რომ. აი ამ პიკისათვის ჯერ არის ჯერ ყველა ლიცენზია არ გაქვს მოპოვებული და სალიცენზიო ტურნირები ძალიან მნიშვნელოვანია. აპრილის თვეში დაგვეწყება ლიცენზიები. ძალიან ცუდად არის ჩვენთან ამ ლიცენზიების მოპოვების. ევროპის ჩემპიონატი როდესაც არ არის, მართლა ცოტა გაუგებარი სისტემაა ჩვენთვის. თან ისეა რომ ეს ტურნირები ფაქტიურად 5 დღის სხვაობაშია მეორე ტურნირი, 5 დღის სხვაობაშია მესამე, ხო? პირველ ტურნირშია პირველი მეორე ადგილი. მესამე ტურნირია ჩინეთში, ეს ბულგარეთშია, ჩინეთშია პირველი, მეორე და ერთი მესამე და შემდეგ სკანდინავიაში არის ფინეთშია, იქაც პირველი, მეორე ადგილი.
Sege are hoti, șuidi, atrat. Arat giliari, da, alba, tismoci, da, vei, bro, mi-a s-a dat-o sa acte licenzie, i se dat. Hora, am șulubac, mi-a opt sau în categorie. Tau șot. Arbox am sau în categorie. Ho, ho, ho. Ho, da, e turnire, mi-a șuidi, adgili, izleva. Ai vița, o pirueli, ma. Isevi sportsmenebi, romelis khavdat Europas. Gen amaze albat aravat polomde chamoqalibebuli, qvaus ramodenime 3-4 sportsmeni monishnulebi da, nu vinc kargat ikneba albat. Ari kide eti momenti daushvat pirvel turnirshi sheizleba tamoqrili iqos. Zalen zlie. Kho, ak sheizleba. Ba sheizleba tkveni eratulis svats, ro pirvel turnirshi da bolos daasvenu, nai. Da gavartqat. Kho, ar vitse kha es chota riski kho ar aris. Nu, cu orice întrebare, ești tu și fii de picro, mai în spirit unii alt ceartă. Gokșelze? Hinciga și fii auțile blat unda a avut pe el tonesi, la do, unda e uaș cațos, da, gokșelze, spirit unii alt. Nu, adgantez, albat ai Twitter nacrevis potențial de gaun din ar șuidi, ne șuidi vei licenzia unda ihos, cu erați picro. Mi-ți se picro. Argit, momza de bari, zalem mișnolovani, es sa licenzioevi, magram migiu datos tuis, hua sportsmene bis tuis, visa sa licenzia, uke, sikli, gacere lige kneba, talbat olimpiada, de rugurna, moem za du turnire bi kneba, șekre bi tu, ramohte. Ce ule briva, ce nehla, ori șekre bi gwe kneba, dușeci, ce ule ni iertat vi knebi, trat kma unda, licenzire bule bi stara, licenzire bule bi. Da, albat, șemdekši, am olimpiele bistuis, soplio tasia, maisis tueši, bakuši, tidi sovili, makuri, soplio tasim, kuri, kot sovili, kargi, amara. Sovili, au ce vrei? Ho, rad, kua, unde, da, meti, agar, ugui, olimpiade istuis. Zadeba. Zadeba, ugui, da, gek mile, sakartoloși, gai, ulic, hua, gan, Trentam, Trentam. Sakartoloși. Argit, modul cât chav datosat, samit listin de depși arcunde, naci de Europa, soplio de ucoi aris olimpiadă, ina olimpiadă, de șenț ona și olimpiuri o croconde, sa cartoloz, da, esi coi arat sau țari si harul, albat, o la zalien carga taxos, da, și rogorem zade pe olimpiadă, zurea ganz hobagă. Mi-ți ravit, ce veți te birom, mindora și vilis că zazga ucoi am olimpiurs, da, mi-ți maximul la doana hocemi, și să-ți le vlubi bine. Dacă o haro, ce mi-i gulși, mă tkivare. Nu rezuci de obot, că s-a stuat în mit, gazda, e sigur, marca da, ca mai stau sa. Fina sa, am azeri la pala, când m-am dat. Gua, cu stigi șase. Ai metocheb, metocheb, iho, imperiu, ci rom, igivero, de s-a trezuci de obot, e seriozul metocheb, ven, cartul e magra, musei sa helt, uaspareze, cu ai trestra situația în zona și. Trestra țarian, s-a gmot seriozul concurent. Kiga să gheviu, dar trebuie să cheltuie viarele, dar ușor de Bulgaria, Iranelia, Azerbaidjani, Danari. Ar mașini cheltuie și Nicola Lamis, țina s-ar miste, s-o fost medalii, îmi denat tamăgi rebelii, o țina s-ar miste. Dacă mă dio, dar țina Europa mă uigom să o plio zedi zedi. O la fel mă uigom. Nu ți el se seara, vi s-ar mă ugia, nu am Bulgarii mă uigom să o plio, mire Rus mă uigom Europa, dar mire Azerbaidjani mă bolom să o plio. Echla mă uigom Europa, dar n-a fost raicrimi. Nu uitați să vă abonați la canalul meu. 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 Nu uitați să vă abonați Auri ce chiar tu gwi corep sau bat twitternet gărgsen de bădă gulit chde bai, chiar marom mai se dăsrulă, păcătul de vreodată gânec tu șem de cu pe cei de obădă păcătul dăsrulă bule, chiar tu kideșet zilep, tu dat zneli tăr musat genia. Egre da vasrulat, vola sportsmen, olimpiuri. Vola pere, ar, vola pere, ma soplu ce pe țari, olimpiuri da, europi ce pe țari da. Uda od de sportsmen iar da e. Zalen kargi da, mai se momza de bă, mai se chiar olimpiada, gânsa cu trebuie turnele, chiar cu un sargi stau le bat, celebiu cu am. Albat, ce ne se daugă în tot, în asar mi-e vețit că de vați, ți hratrit, dacă mi-e nebit ceavalt. Adre ceavalt, ce ne bolua. Ce ne bolua și ce ne bolua. Ți hratrit, nu, e adaptații, zgamlis procesii, romovahtinot.
ziudo berzun omul de tauspel, el dar bașit arde bada, mihole bitare. Ce nivolu? Arem tu eva, arem tu eva, arem tu eva, ziudo da berzun omul, clar, pe iar arem tu eva, ce da obisnuit obi. Și mașina de bolo, eco bolo, scheni, eco, nu gau să salva, te scola pe. Olimpiada de arci, cuvântul Eli salva, guce, mă tkiu, ertu, când am medlev, tu ți-ar mătei bani, da, ghisul, tu magram, kide, ertu, nici nu l-am mai ales, rom, mom, devenu Europa Champion, deci ar debat filiș. Ho, esit, când comentați mi-n dau pasul, ho, este, ce tu ara stabilu revivat, ara s-ar unde voda, ce dar, ce Europa Champion. Mi-a dat mă brava, da, mă arăt, mi-a ocros gulis, ho, mi-a zis, da. Ara, nu, e hubro grad, cum am da. Hoda, când ați da u cu Belgrad Ciro, ce nu m-a smidzlet, s-a metel și Europis Championat. Martis, tu ești să-ți ugo tare, că bine, da, da, uste bune, dar ești mamă. Oh, nu, ahla, e calba. Ce te-au produs din pasul cu Gebloba? Tau și tau, pasul cu Gebloba, da, nu, Marto, Europis Championat, tu unde și voi parlo, tu mereu, pro, ca uite ceva, Sorulip, Sopliosi, da. Tu ce ai nimeni de biatare, ben? Oh, unda, da, im s-a hurut, ce ni organize viitoare, ahla, ce ni rog popularul ei, ce-i dau bada. Ce dau barsebubs, este Nahi, stabiluri, ședegi guac. Ședegi guac, medle, ofis guac, tu vrei bolo perioadă, ce ai scola de dar, ați schimbat și s-ar conda. Da, filiș alba, gansa cu trebuli, ci da oba, gansa cu trebuli, ikne, brat, gansa cu tare gulce, mati juristi, ne șcama, ore vel mova, ci da oba, ucor sa cartul, și halx, da, alba, gulce, mati juristi problema, ar ikne, brat, am bivat. Hono, mi-e trebuie lucru, ga nu-ți ade gznoba, a ha gazde și eu, ca Europa Spiritul, ba, mecam udiodi, tu mi-ai zis, final și ți-au agheru sportsmentan. Corpul lui Sirțuili, Sirțuili era mare, urolod, veriko, se emoție, bit șeful, ne gamos, las mare. Mereu, da, gaui pare, echi, da, hoda. Echlara, uite, cu elana era ce veți, da, birum, germohti, am europei campionat, da. Rogori, kneva, da. Și unde galbat sus, hoc, znoba, și ni gulșemat, chioris, coșroci, da, obiect, da, ședzahile, bi, ar uite, urma, ganscova, zegat, ne, sabzul, ganscova. Abat Londonii te-ar măgăcne, ba gulșemat cu Europa, radnia zic delegația are, ic gulșemat cu Europa bine, bine ceasule bine, cu elani da. Foarte gând scoba bine, ma. Cauri, matxobre bine bine diaspora da, gând scoba șegi cu niand da, ca jerit cu enzia, meti iară peri, mă îngoni cu elani eri piroba bine, ba. Italien argat musam zăd de bulat da, ic camos nu sătus. Să zicem că engan vei. Ce nu poți zăd hart. Olimpiada ai treaba tot cu treaba. Da, da, da. Obraz unda mi vide, ti cam de isero, an meti ar mogi vide sat nak. Cargit, albat es cola de cargat, cu enicit meti ar mogi vide, me წარმატება მინდა გისურვო დაზამ კლიანად ნაკრების დათო პირად ცხოვრებაში და წარმატებები ძალიან კარგად დაიწყე და იმედი ასევე განაგძობ რაც დიდებში გადმოხვედი უმედლოდ არც ერთ ტურნირიდან არ ჩამოსულხარ სერიოზულ ტურნირიდან და იმედი ეს ყველაფერი გაგრძელდება მე სანამ დაგემშვიდობებით უბრალოდ გეტყვით რომ ხვალ შეიცვალა პირდაპირ რეპორტაჟი უნდა ყოფილიყო ზესტაფონი ტორპედო ფეხბურთს გულისხმობ რა თქმა უნდა გადაიდო ეს თამაში ბოლო ინფორმაციით და ხვალ შემოგვთვრამეთ საიდან დინამო მერან შემოგთავაზებთ თბილისში გასამართ შეხვედრას ასე რომ კიდევ ერთხელ ჩვენ სტუმრებს დიდი მადლობა თქვენ კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე